Santos, Hope of All Hope. Çeviri ve Altyazı M.K. Erti Zahmet Batonego, çoğun gadavad, zanegvane, tavar, sakit gize, arçevine biz temebze, amitom, eka Batoni, gurami, verz armu adgez, meguriz kop, gelenidzez, amşet huyashi, zaniye çüsüldü şunki yada, mega agaçlot, huizdan preli komisiyaz da, unda davam tkicot. Erti, gavige, gavige, mirtsev, tekhlave, gacu, davam tkicot esger. Biz de aturene komisya, aset, suata şoriz, şecere buluyor es kandidat evtan, çoğun gavi yerine sertman da, tertimeti katsizgan arayız, armad geneli. Gelenize Gurami, Gurmani, Abulatze Eka, Goçaşvili, Avtandili, Katsi, Tadze Albat Ketevani, Otsheli Ana, Razmatze Hatuna, Revazeşvili Tatuli, Pesviyanidze İlya, Çavakadze Ketevani, Çafaridze NATO, Çikiya Valeri. Xomarani sinadadeba vinme davamatot. Tut am sakhit mivigot. Başim, baton tavzomare uqaret ken çıktıxot. Baton ne? Tanıtma harfla uqaret ken çıktıxot. Çok güzel bir Mağlup, mağlup, mağlup. Sinemde günleri. Evet. Zanet minare skide vi. Maşin ikneba Ketevan Bekauri da Xizanishvili Marina. Vinme saçinavdego xomar aqs. Ki batono 111 pironeba tavi xomar sheikava vinme. Kasa gibi. Maşin, cezde basa takaşı ne bitim o kadar sen hep tıda. Çevo tüp asak ot, roo rup davzu got, eset konsultasiya gavrili ya. Kandidat hep tan, vatan okula beklame. Kibadon ok, maşin ki devletle davakını peçiz kazan. Açıkçası ketevan ikne ba, ikas magiyorat. Ho mes soruya. Eka elbot bendas. Ketevan açıkçası nasılat ikne ba, ho muhabarsat kavşin iste unutan demit. Tinati kat açıkçası şey ikne ba. Sadece nerede ko, ho muhabar tinati kat açıkçası. Ez de basan da kavşin demit. Beno. Çemo tüp asebo. Ay be mamst ez de bahet. Rugora trebis azri. Tavi ki tu estavi da bolu de. Erti tavi, ekhla bi çeva turkaso. Me aseti bizim da şeyim tavazot. Erti, vabot tro. Min aris mokre rom da şey uzda bile mokre yara unikos isa. Min me arikos mi rom. Agniş nurit ez deba. Movides, şey sabba misobashi, sakartoloşi mokmet kanunde blobastan. Am prinsipi tuharot erti gençten meore. Ayrıca gamgeoba, kaos regionis hemzvanele bida, kvela istiğna da deva, romeli zan bizana patonma bekan utzu bize, zanis kandidat deva, romeli zari şemo suvi regione bida, sa redakciyo, şey sabami sovistu, sabolo, rats kanoni satina deva harikneba, ayam gamgeobas da, komisiyas kada etses, rom sabolo forma miyos, ayam o, rori, mimartule biti kneba kencisra. Da davet yapıyoruz. Finalist Monkre Rom, Cezdeba, Sakartvelos Patorta Kavşiris, Cezdeba, Mopani Liknes, Sakartvelos Kanun Devlobastan, Sun Şesabam Sobaşı. Tkot,
რაღაც არის, მაგრამ გარკვეული ცვლილებებია და ამიტომ ვამბობთ ამას. ცვლილებები არის მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომ პირდაპირ წერი ესეთი, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსთან ამ კოდექსის კავშირების შესახებ ჩანაწერთან და საქართველოს კანონთან შემოქმედ მუშაკთა და კავშირების შესახებ კანონთან სრულ შესაბამისობაში უნდა მოვიდეს. ეგ არის ცვლილება, მეტი არაფერი და ამას ვამბობთ, მოვიდეს თუ არა ამგვარ შესაბამისობაში. ჩვენ ამ წინადადებასაც თოვებთ და ეს წინადადება იქნება ორი, გარდა განსაკუთრებული კი ბატონო ეს ასია. აბსოლუტურად, საერთოდ ეგ არის აბსოლუტურად პროცედურული საკითხი, რომელსაც რა თქმა უნდა წესდებაში იქნება. კი ბატონო, ეს არის აუცილებლობა. Процедурები კანონის შესაბამისა და წესდების შესაბამისად წევთა მიღებაზე უნდა იყოს კატეგორიულად დაცული. ეს აუც კი ბატონო, გამგეობა ხართ და გამგეობას ვისაც აირჩევენ, ეხლა ხო ჩვენ ძველზე არ ვსაუბრობთ, ღებულობთ მომავლისთვის და რა თქმა უნდა უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, ვინ არის მომხრე, რომ წესდება მივიღოთ საქართველოს კანონმდებლობასთან სრულ შესაბამისობაში. გავიგე, მაგრამ კანონი ითხოვს ამას, რომ ამ წესით მივიღოთ წესდება, ანუ მივიღოთ წარმოდგენილი სახით წესდება. აქ არის, წავიკითხო თავიდან ბოლომდე. წესდება, რომელიც თქვენ იცით და რომელიც არსებობს. ცილედი ცვლილება, სადაც უნდა დაემატოს, რომ სრულ შესაბამისობაში მოვიდეს საქართველოს. კავში არა ბატონო ჩემო, არა ცვლილება. მოგძადი. ხო და ამას ვამბობდა, კანონი ითხოვს, რომ ამ წლის კრილობაზე კიდევ დამტკიცდეს და მეტი არაფერი. რას არ ითხოვს ახლა? შეგვიძლია ერთი ძო განმარტებას გავაკეთებ, თუ შეიძლება განმარტებას გავაკეთებ, რაც მოვითხოვეთ წესდებასთან დაკავშირებით ჩვენს ექსელებაშიც, რომ პუნქტი იყო ესეთი წესდებაში 2013 წლის ვარიანტში, რომელიც არ ეწინააღმდეგებოდა კანონს. მომისმინეთ რა, თუ შეიძლება რა, არ ეწინააღმდეგებოდა კანონს შემოქმედებითი კავშირების შესახებ და ეს პუნქტი ჟღერდა ესე, რომ ერთ და იგივე პირს არ შეეძლო თავმჯდომარეობას ეყარა კეჭი, ხოლო ორჯერ შეეძლო მას რო ეყარა მოკლედ რა. არ უმეტეს ორჯერ უფლებისა. ეხლა დღევანდელ ვარიანტში ამოღებულია ეს პუნქტი და არის შეუძლებელი და არის სამუდამო. ანუ თავმჯდომარეს შეუძლია ხელახალი არჩევის უფლებით სიტყვაზე რომ ვარქოთ 10-ჯერ იყაროს კენჭი. მე მინდა რომ დაბრუნდეს ის ძველი ვარიანტი, ჩემი შემოთავაზება იყო და ამასაც უყარო, აი ამ პუნქტს ცალკე უყარო, თუ შეიძლება კენჭი, რომ შემდეგ აისახოს წესდებაში. იმიტომ რომ ამ წესდებას ეხლა ჩვენ ვერ დავამუშავებთ და ვერ შევიტანთ ცვლილებას, შემდეგ გამგეობა უნდა დაიწყოს და იმუშაოს ამ თემაზე. ეხლა ერთი წუთი და ეს დავაკავებინეთ, თუ შეიძლება რა. ანუ ერთ და იგივე პირს შეეძლოს მხოლოდ ორჯერ ჰქონდეს უფლება თავმჯდომარედ არჩევის. როგორც არის, ეს არის ძალიან სიმბოლური ფორმა, მე მგონია. ამას ლაპარაკი სიმსკვრივეა, რომ სხვანაირად იყოს რა. ძალიან ხო, ეს დავაგეროთ კენჭის ბაზე. და ოდიში კიდევ ვისაკითხი, რაც მანამდე მოვითხოვე მე ჩემს მოხსენებაში. კი, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ბატონო ბეკადა, უფრო მეც კი გაგახსენებთ. ეს კანდიდატებმა ხელმოწერით დაადასტურეს ეგ საკითხი და პრობლემას ვერ ხედავთ. ხელი მოაწერეთ თქვენ ამ საკითხს, რა
ხრილობამდე რა, ანუ სანამ გაიმართა, აი რომ ორი არჩე, ორი არჩევნების მეტი არ იქნება თავშენი. და სადაო არ არის და ეს შევა წესდებაში. კი ბატონო, რა პრობლემა? შესაძლებლობაში მოიყვას საქართველოს შემოქმედებით კავშირების შესახებ კანონის რომელიღაცა მუხლებს, რადგანაც იყო საუბარი. აგერ ხო თქვა ორი ეს რა არა ეს რა არა თქვენ ნახავენ და განიხილავს ამას გამგეობა ახალი და მერე შევა იმაში რა ვიცი ამას დიდი დრო დაჭირდება ეხლა ამას დაიღალა ხალხი დაიღალა ხალხი, აი წეხან გახდა სალაპარაკო იმ ხმების მიცემასთან დაკავშირებით. ჩვენი მხრიდან არ არის ეგ, არანაირი, აქ ერთი რაღაც ძალიან უცენზუროდ მოიქცა, აბსოლუტურად არაკორექტულად, არ არის, არ მჭირდება მე არავის ხმა, რაც არ მეკუთვნის. არანაირ უკანონობას გურამ ცერცვაძე არ ჩაიდენს, აგერ არის. ზოგი აქი არ უნდა იყოს, მაპატი არ უნდა ვამბობდი ამას, მაგრამ ცოტა სხვაგან არის მისი ადგილი. სირცვილია, რასაც აქ დღეს ზოგიერთი კანდიდატისგან მისმა რა. ეს არის უპატივცემლობა. მე ვავლებ. კი ბატონო, დავაგენოთ რეგისტრაზე ის, რაც ხელმოწერილიც არის, რომ ვინ არის მომხრენო წესდება, რომელშიც რომელიც არის ახლა თქვენს წინაშე გამოტანილი, შევიდეს ამგვარი ცვლილება, რომ თავმჯდომარე მხოლოდ ორი ვადით იქნეს არჩეული. ხო? ვინ არის წინააღმდეგი? და სარედაქციო ცვლილება შევიდეს ამგვარი წესით, კანონმდებლობასთან შესაბამისობით და ყველა ის საკითხი, რაც აქ წინადადებით იქნა შემოტანილი. ვინ არის მომხრე ამგვარად, რომ პროცედურა განხორციელდეს მხატვართა შემოქმედებით კავშირში? პირველი შესაბამისობა კანონთან დაკავშირებით, კი ბატონო, და მეორე ეხლა რაც დადგა, ამ ცვლილებას შევიტანთ რედაქციაში. ამაზე თანხმობები მეტი არაფერი. კი ბატონო, აბა მე კიდევ რა. მიღების წესი არის საზღვრება წესდებით მარტო და დებულებით იქნება ეს განსაზღვრული ცალკე. წესდება არ არის პრობლემა, პროცედურა თქვით რომ აუცილებლად უნდა იყოს, ვერავინ ვერ შეცვლის. ახლა პროგრამის წარმოსადგენად სიტყვას გადავცემ ბატონ გურამ ცერცოძეს. ის საკითხი ხო გადაწყდა ბექა? კი გადაწყდა, გადაწყდა. აი ხალხმა მისახვა რომ ორი წლება. აბა ის მე პროგრამის შემდეგ კიდევ ერთხელ